საღამო მშვიდობისა, გადაცემა აქტუალური ინტერვიუ წელს პირველად განსხვავებული ფორმატით გავა ეთერში. მინდა მოგილოცოთ ახალი 2015 წელი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი პატა ხიზანიშვილია, რომელსაც გადაცემა აქტუალური ინტერვიუ ესტუმრა და მასთან სამუშაო ოთახში ჩაწერა ინტერვიუ. მას ასე უყურეთ და ნახეთ, თუ რას ეტყვის ის ბოლნისის მოსახლეობას. ბატონო პატა, თქვენ სულ რაღაც თითქოს ერთი თვით არ არის, რაც გუბერნატორო. კი, 18-ში იყო ბრძანებულება. და დღევანდელი კანონმდებლობა ის თანახმად შესაბამისად რა ფუნქციური დატვირთვა აქვს რწმუნებულს ან გუბერნატორის ინსტიტუტს? არის თუ არა იგი მხარეში შემავალი რაიონული ერთეულების ადმინისტრაციული ხელმძღვანელი და რა ანგარიშვალდებულება აქვს თქვენს წინაშე, როგორც რწმუნებულის წინაშე, ადგილობრივ თვითმმართველობებს და მუნიციპალიტეტებს? მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მთავარი რეფორმა თავისთავად ითვალისწინებდა რეფორმას. ანუ ეს არჩევითობის მომენტი, ეს იყო წინ გადადებული ნაბიჯი მთელი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და რამე თუ დამოუკიდებლობა თავისთავად, ეს ნიშნავს კონსტრუქციულობას. დამოუკიდებლობა ნიშნავს წინსვლას, დამოუკიდებლობა ნიშნავს და თავისთავად იმ კონკრეტული პრობლემების კარგად გათავისებას, იმ ამოცანების კარგად გაგებას და შესაბამისად ამ პრობლემის ადვილად მოგვარებას. ანუ დამოუკიდებელი რაიონები, დამოუკიდებელი მუნიციპალიტეტები, ეს იმას სულაც არნიშნავს, რომ დამოუკიდებლობა არ კომუნიკაცია არ უნდა იყოს რაღაც ცენტრთან. ანუ ეს გუბერნის ინსტიტუტი ამჟამად არის ფაქტობრივად ინსტიტუტი, რომელიც არის კომუნიკატორი, რომელიც კომუნიკაციას აწარმოებს ამ ადგილობრივ მუნიციპალიტეტსა და მთავრობას შორის. რამე თუ უფრო ახლოს რო იყოს ეს კომუნიკაცია, ეს კომუნიკაცია რო იყოს უფრო მაღალ დონეზე განხორციელებული, ეს ძალიან ძველი იყო, როცა აუცილებლად ითხოვდა, რომ გუბერნია უნდა ყოფილიყო მაკონტროლებელი ორგანო. სიტყვა კონტროლი თავისთავად არ ნიშნავს მართვას, სიტყვა კონტროლი ნიშნავს სხვანაირი გაგებით. ამ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს თანამშრომლობასთან, ჩვენ საქმე გვაქვს კომუნიკაციასთან, ჩვენ საქმე გვაქვს მონიტორინგთან და აი კონკრეტულად მე ვფიქრობ, რომ სწორედ ძალიან აი თვითონ ამ ჩვენი საკანონმდებლო გადაწყვეტილებაში და კანონში ზუსტად აისახა ის სიტუაცია, რისკენაც უნდა მიდიოდეს ჩვენი ქვეყანა და საერთოდ ჩვენთან ჩვენ ქვეყანაში მართვა. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო და ეს სწორად უნდა იქნეს გაგებული. რა პრობლემები დაგხვდათ რეგიონში და როგორ ფიქრობთ საფრთხის პრობლემის მოგვარებას? ისეთ პრობლემები რეგიონში ძალიან ბევრია. მათ შორის მე არ ვიტყოდი, რომ სტრასის პრობლემა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა. ვერ ვიტყოდი ამას. მის გარდა უამრავი პრობლემა გვაქვს გადასაწყვეტი და ჩვენ ახლა თავიდანვე დავიწყეთ ამ პრობლემების მიზეზებში გარკვევა. ჩვენ უნდა რეალური მიზეზები გავარკვიოთ ამ პრობლემების და შემდეგ, მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება, როცა ჩვენ გავიგებთ მიზეზებს მათი წარმოშობისა, მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება რომ დავსახოთ მათი გამოსწორების, ანუ აი მიზეზების გამოსწორების, მიზეზების გამოცვლის შესაბამისი პრიორიტეტები ავსახოთ და ალტერნატიული გზები იმისა, თუ როგორ შეიძლება ამა თუ იმ პრობლემის გადაჭრა. და ვფიქრობ, რომ ეს ბუნებრივია, რომ მათ შორის საკუთრის პრობლემაც, ეკომიგრანტების პრობლემაც, სასმელი წყლების წყლის პრობლემაც, სარწყავი სისტემების პრობლემაც, პრობლემები, რომელიც დღეს არის, ყველა ძალიან მნიშვნელოვანია და ამ პრობლემების გადაჭრაში ძალიან აქტიურად ვართ ჩართული. თქვენ დღეს შევდით რეგიონში არსებული მედია საშუალებების ხელმძღვანელობა. თქვენ როგორც გუბერნატორი, როგორ ფიქრობთ, რამდენად რა როლს ასრულებს მედია და ტელევიზია, საერთოდ მასმედია რეგიონისა და ქვეყნის დემოკრატიის განვითარებაში? ანუ რა როლი აკისრია მას? მოგეხსენებათ, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ დემოკრატიის, ნამდვილი დემოკრატიის პროცესები უნდა დაწყებულიყო და დაიწყო კიდეც. ეხლა უკვე იცით როგორ არის, ეს დემოკრატიის პროცესები ძალიან
რთული პროცესებია, ეს არის საკმაოდ ინერციული პროცესები და ამიტომ ძალიან ბევრი დრო ჭირდება იმას, რომ ეს აღნიშნული სისტემად გადაიქცეს. ანუ დემოკრატიის დანერგვა, ადამიანებმა რომ გაიგონ თავიანთი უფლებამოვალეობები, ადამიანებმა რომ ისწავლონ თუ რა უფლებებია და რომ მათი უფლებების დარღვა არ შეიძლება, ადამიანებმა რომ გაიგონ რომ ხელისუფლება არის მსახური ამ ადამიანებისა, აქამდე მისვლა. სწორედ ეს არის დემოკრატიის დემოკრატიული პროცესები. და რაც შეეხება მედიას, მედია უდიდეს როლს თამაშობს ამ პროცესში, ამ პროცესების რეგულირებაში. და დღეს ძალიან სასიამოვნოა, რომ ჟურნალისტებმა გამოთქვეს თავიანთი შეხედულება ამ საკითხებზე და აღმოჩნდა, რომ ჟურნალისტები არიან მონდომებული, რომ სრულყოფილი, ძლიერი მედია იყოს, ძლიერი ჟურნალისტები იყვნენ, რათა პროცესები უფრო გამჭვირვალედ წავიდეს. და მე ყოველთვის ფიქრობდი, რომ ეს არ იყოს სენსაციაზე, ეს არ იყოს აფეთქებებზე, ეს არ იყოს რაღაც უბედურებაზე და კრიმინალზე აგებული მედია მხოლოდ. მედია უნდა უწყობდეს ხელს იმ კონსტრუქციულობას და ეს ინფორმაცია მე მივიღე დღევანდელი თქვენგან, ჟურნალისტებისაგან და რამაც ძალიან გამახარა. მოგეხსენებათ ქვემო ქართლის რეგიონი აგრარული მხარეა, გარდა გამონაკლის არჩეული ბონისის მუნიციპალიტეტში არსებული მადნისა და უფლის მოპოვების და ასევე ქალაქის რუსთავში არსებული სამრეწველო საქმიანობა და როგორ წარმოგიდგენიათ სამრეწველო და აგრარული სექტორის ინტეგრაცია, თქვენი ხედვა კუთხით როგორია? ჩვენ ასე ბუნებრივია, რომ ჩვენ აგროკულტურული ქვეყანა ვართ და ძირითად მიმართულება მართავთ ძანებთ რომ აგრარულ მეურნეობაზეა, მაგრამ ამასთანავე ვფიქრობ, რომ რეწოლობაც უნდა იყოს შეხამებული თავისთავად. ეს უფრო ძირითად მიმართულება უნდა იყოს აგრომრეწოლება, გადამამუშავებელი მრეწოლება. ის პროექტები, რომელიც ახლა დღეს საქართველოში ხორციელდება, უფრო მეტი რაოდენობა მიმართული არის, რა თქმა უნდა, აგრომრეწოლობა, უბრალოდ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, მაგრამ ახლა ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება ასევე გადამამუშავებელ მრეწოლობის ამუშავებაზე. ის დაუშვათ იგივე აწარმოეს საქართველოში, ეს პროექტი თავისთავად მოიცავს კიდეს ახალი სამრეწველო ობიექტების შექმნას. რამე თუ მთლიანად აქ უნდა დამზადდეს პროდუქცია, ეს არის ბუნებრივი პროცესი, თვითონ შექმნილი პროდუქცია, სამრეწველო პროდუქცია, რომელიც შემდეგ ქვეყანაში შემოიტანს შესაბამის ვალუტას და ექსპორტზე წავა. მოგეხსენებათ ქვემო ქართლი თავისი ეთნიკური მრავალფეროვნებით გამოირჩევა. თქვენ და განსაკუთრებით ქვემო ქართლში აზერბაიჯანელები ცხოვრობენ. და მიუხედავთ იმისა, რომ ამ ეროს შორის არის ძალიან კეთილ განწყობილი ურთიერთობა, როგორ ფიქრობ, რა ღონისძიებები უნდა განხორციელდეს, რომ უფრო მეტად მოხდეს მათი სახელმწიფო? ძალიან საინტერესო კითხვა. თქვენ მათი ინტეგრაცია ქართულ სახელმწიფოში ყოველ დღე თითო პროექტს მაინც ვიხილავთ მიმართულს ინტეგრაციაზე. დაინტერესებული ვართ, რომ განვახორციელოთ უახლოეს ხანში ისეთი პროექტები, რომელიც საშუალებას მოგცემს აზერბაიჯანულ-ქართული ურთიერთობები უფრო ღრმა გახდეს და სხვა აერებიც, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენთან, მათ შორის ურთიერთობები უფრო მეტად დაიხვეწოს. ისეთ ინტეგრაციის პროცესი არის, ისეთი პროცესი ძალიან კეთილ განწყობილი პროცესი უნდა იყოს. სიყვარულით უნდა იყოს ახსავსე ნამდვილად, გულწრფელი ურთიერთობებით უნდა იყოს, იმიტომ რომ თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა ამ კომუნიკაციას შრომის პროცესში ამყარებს, ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ უნდა შეუწყოთ და განსაკუთრებით მედიამაც. რამე თუ აი ეს ორენოვნება, ბილინგური დამოკიდებულებები, პროექტების განხორციელება სხვადასხვა რეგიონებისა და რაიონების დონეზე. ვიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ქართველი მწერლების აზერბაიჯანულ ენაზე თარგმნა და ასეთი წიგნების, ასე ვთქვათ, გავრცელება ამ რეგიონში, ასევე აზერბაიჯანელი მწერლების ქართულაზე. ეს პროექტები ყველაფერი გვაქვს, რომლებიც ბუნებრივია, რომ ხელს შეუწყობს ამ ორი და სხვადასხვა ერებთან ინტეგრაციასაც და ურთიერთობების მოგვარებასაც. ის კონფლიქტური სიტუაციები, რომელიც ადრე იყო, ესენი უნდა გამოვრიცხოთ ნელ-ნელა, იმიტომ რომ უნდა დავაახლოვდეთ და
ეს დაახლოებას ამ დაახლოებას ჭირდება სახელმწიფოებრივი ხელშეწყობა, რასაც ყოველდღიურად აუცილებლად გავაკეთებთ. Пикроб რომ ეს უნდა იყოს თანამედროვე მუზეუმის ახალი მუზეუმის აშენება თანაც იმ რეგი მოგეხსენებათ რომ პოლნიში მიმდინარეობს აი ძველი ისტორიული გერმანული სახლების აღდგენა და სადღაც აი იმ რაიონში ამ ქალაქის იმ რეგიონ იმ რაიონში ფიქრობ რომ უნდა დაპროექტდეს სწორედ ასეთი თანამედროვე ეთნოგრაფიული მუზეუმი იმიტომ რომ ექსპონატები რომელიც მოთავსე განთავსებულია ამ მუზეუმში რომელსაც უდიდესი ისტორიული მნიშვნელობა აქვს ეს ექსპონატები რადგან როცა არასათანადოდ ინახება არასათანადოდ არის გამოფენილი ბუნებრივია რომ ეს ეს ექსპონატები ეს არტეფაქტები ვერ იქნებიან დაცული ვერანაირად ამ პირობებში ამიტომ ფიქრობ რომ აი წელს ჩვენ მამ ჩვენ თავრობის ხარდაჭერით დაიწყოს ეს პროცესი ანუ ახალი მუზეუმის აშენების პროცესი და მათ შორის ექსპოზიციების განთავსების პროცესი იმ ექსპოზიციებისა რომლებიც არის დაუშვათ იგივე გერმანული გერმანელი მოსახლეობის ძველი ჩვენ წელთაღრიცხვამდე ძველი ბრინჯაოს ხანის ძალიან საინტერესო ექსპონატები არსებობს იქ ასევე საყდრისისაც საყდრისისთან აღმოჩენილი არტეფაქტებიც რომლის სხვა შორის დაიწყო ახლა უკვე მათი შესწავლის პროცესი დაიწყება ურშაბათიდან, მეცნიერები ჩამოდიან და ნამდვილად რეალურ დასკვნებს დადებენ და მოამზადებენ ამ მასალას იმისთვის, რომ ობიექტურად, გულწრფელად მიუდგეთ ჩვენი ისტორიული წარსულის შენახვას და შენარჩუნებას. ჩვენმა მაყურებელმა და ბუნების საზოგადოებამ უფრო გაგრძნოთ თქვენი ბიოგრაფიული მონაცემები. კი ბატონო, მე 1956 წელს დავიბადე დმანის რაიონიდან სოფელ გომარეთიდან ვარ საშუალო სკოლა დაამთავრე გომარეთში შემდეგ სწავლობდი საინჟინრო ეკონომიკურ ფაკულტეტზე უნივერსიტეტის რომელიც დამთავრების შემდეგ საავეცო ქარხანაში მუშაობდი და ამის შემდეგ ვიყავი სამხედრო სამსახურში სხვადასხვა თანამდებობებზე მსახურობდი და მათ შორის ძალოვან სტრუქტურებშიც 6 წლიდან ქართულ ჯგუფში მუშაობდი და შემდეგ კი ბანკ ქართულში. ბოლოს მუშაობდი ბოლომდე მუშაობდი ბანკ ქართულში, მაგრამ იყო რაღაცა მომენტი, რომ ასევე ტელევიზიაშიც მუშაობდი, ტელე9-ში. და ბოლოს ჩვენი. თქვენი ოჯახური მდგომარეობა? სამი შვილი მყავს, სამი ქალიშვილი და ერთი შვილიშვილი. და ბოლოს კონკრეტულად რას ეტყოდით ბოლოს მსახურებას? ძალიან აღლებული ვარ ამ ბოლო ხანებში, იმით რომ მე შემოვიარე ჩვენი მოხდებულობის თავშესაფრები, ნახე შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანების სკოლები და ისეთი კარგი ადამიანები, კარგი ადამიანური ურთიერთობები ჩამოყალიბდა და მიხარია რომ ეს ადამიანური ურთიერთობები უნდა გაღრმავდეს, უფრო მეტი დახმარება უნდა გაუწიოთ მოქალაქეებსა და მოსახლეობას და დანარჩენ მთელ ჩემ მხარეს ასე ვიტყოდი, ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ მიულოცო ეს ჩვენი ახალი დამდგარი ახალი წელი, ასევე გუშინდელი შობა და ბედნიერება უსურო და წარმატება უსურო, რათავრე უნდა უსურო სიმშვიდე. ეს დემოკრატიული პროცესები მოითხოვს რაღაც გარკვეულ დროს, ძალიან დიდი იმედებითაც არ შეიძლება რომ რაღაცა კონდეს რომ ერთი პრობლემა რაღაცა დავსახოთ და უცებვე გადავწყვიტოთ, მაგრამ ფიქრობ რომ მთელი ჩვენი მოქალაქეები ერთად გავერთიანდებით, მედიაც, სამოქალაქო სექტორი, არასამთავრობო სუ ყველა აბსოლუტურად გავერთიანდებით, რათა ჩვენ დავიწყოთ აი აქედან დავიწყოთ ის პროცესები, რასაც საქართველოს ხვალინდელი პროგრესული ევროპაში ინტეგრაციის მომენტები ქვია. დღევანდელ გადაცემაში შემოგთავაზეთ ინტერვიუ ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებულთან, გუბერნატორთან პატა ხიზანიშვილთან. გადაცემა აქტუალური ინტერვიუ კი ერთი თვით გემშვიდობებად. ჩვენ ერთ თვეში კვლავ დაგიბრუნდებით აქტუალური თემებით. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.